შინაგან საქმეთა სამინისტრომ პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე ერთი პირი ამხილა. სამართალდამცველებმა აზერბაიჯანის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ხილებული პირი იჯარით აღებულ სასტუმროში თანხის სანაცვლოდ ქალბატონებს პროსტიტუციისთვის ფართს უთმობდა. სამართალდამცველებმა სასტუმროს მომსახურე პერსონალი და ქალბატონები მოწმის სახით დაკითხეს. ხილებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს. ხილებული პირი ბათუმში იჯარით აღებულ სასტუმროში გარკვეული თანხის სანაცვლოდ ქალბატონებს პროსტიტუციისთვის ფართს უთმობდა. გამოძიება პროსტიტუციისთვის ადგილის გადაცემის ფაქტზე მიმდინარეობს.